რაღაც მოვლენას გთავაზობ ეკლესია იქნებათო ვიღაცა და ბრმათ რატომ იმან ხომნა გავიაზრო მე ჯერ კარგად გავიაზრო ხო ადამიანი მოაზროვნია და თუ მარყვა ემსახურება თქვენი სულის ხსნას და გადარჩენას მაშინ უნდა დაიცვა ხო საიდან იღებს ეს სათავეს ხო უნდა გავარკვიოთ და საერთოდ მაშინ ისმის კითხვა სოფლიო რატო არ იცავს ამას და რატო იცავს მარდან მაინც ერთი მუჭა 7 მილიარდიდან ამას იცავს და დაახლოებით ერთი ესე იგი 200-300 მილიონი ესე იგი გათვალისწინებულია რუსეთის მოსახლეობა ხო საქართველო და შემდეგ ვინც არის კიდე იუგოსლავიის სერბები და ბულგარეთი ხო სხვა დანარჩენი ამას არ მისდევს თუ ამას დავტოვებთ ისე რომ ეს სულის ხსნას ხელს უწყობს მაშინ თუ მთელი სოფლიო ესე იგი დაღუპისკენ მიდის და რატომ განგაშარტეხავენ ეს ხალხი სოფლიოს დონეზე გადახედეთ რამდენია ქვეყნები მარხვას არ მისდევენ ეს გაუქმებული არის ქრისტიანული რწმენის თანახმად ქრისტიანობა უკავშირდება იესო ქრისტეს სახელს ქრისტე არის ტიტული მიწიერი სახელი არის იესო სხვათაშორის პავლე ამას აბრუნებს და ქრისტე იესოთ მოიხსენიებს კორინთელებს რო იწყებს და შემთხვევით არა მაგასაც თავისი აზრი აქვს ეს მარხვა გაუქმებულია და აქაურ სივრცეში ამ დოქტრინით ესე იგი ევანგელისტური დოქტრინა და ქრისტესთან რო არიან ზუსტად დადგენილია ის რომ მარხვის დაცვით ესე იგი ჩვენ უმთავრეს ტოვებთ უმთავრესი კი არის სწორედ ის რაც ახალ აღთქმაშია გადმოცემული ახლა მე რო დავაყენე საკითხი დადებით და უარყოფით იმაზე ემოციაზე და რაც თქვენ მომაწოდეთ მაქსიმციდან ეს რაც არის დასაგებია უბრალოდ გიფიქრიათ ამ საკითხზე რომ გავარკვიოთ მავნე თვისებები აქვს თუ არა ახლა მე გეტყვით ჩემ ანალიზს ამ საკითხთან დაკავშირებით დაკვირვებით ესე იგი მარხვის პროცედურა გაუქმებული იმიტომ არის მარტივი მიზეზით რომ მარხვა არაფერს არ აკეთებს და მე გადახედეთ თელიერი კი არ მარხულობდა თელრიგიმეებში მარხულობდა რჩეული პიროვნებები როგორიც იყო მოსე როგორიც იყო იესო და კიდე ესეთი ხალხი გიფიქრიათ ამაზე რატომ ესენი 40 დღე რა ხდებოდა ამაში რას ემსახურებოდა მარხვა ქართული სიტყვა მარხვა თვითონ მარხვა არის დამარხვასთან დაფლასთან დამალვასთან გაჩერებასთან ისეთ რაღაცასთან რაც არ მოქმედებაში არ არის როცა მე რაღაცას ვმალავ აღარ მოქმედებს ის რაღაც ამოვთხარი და აქტიური რაც იყო ჩავდე და გადავაყარე მიწა დავმარხე ესე იგი ეს მატერიალური ტერმინი არის თუ ფსიქოლოგიური ტერმინია თუ მოკლედ როგორი ტერმინი ეს ინტელექტუალური ტერმინია თუ ინტელექტუალურ დონეზე დავწოვებთ ამ ჩვენ ამ სიტყვას მაშინ ჩვენ უნდა დავმარხოთ ის რაც ესე იგი ის აზრები რაც ამაქვს და ადამიანის თუდი აზრები აქვს დავმარხე მაგრამ ის ის კითხვა 40 დღის მერე ეს არ დავმარხე არა მოვა ისევ რაღა გამოვე სიზიფეში რომ არ არის თუ მე 40 დღით აღარ ფიქრობ ცუდ რაღაცეებზე ვიყავებ თავს რაღაც რაღაცეებიდან 40 დღის გავლის მელე თუ ისევ ამუშავდა ისევ დაღუპული ვარ მე ხომ ესე იგი 40 დღით მე დამიმალე დღინის სმა 40 დღის გავლის მერე დავიწყე შევლოთობა ეს რა შედეგის მომტანია მაინც მანგრებს ხო როგორც ფიზიკურად ისე სულიერად მე ამიტომ მარხვას ის დანიშნულება აქვს დღეს საქართველოში რაც ბიბლიაში არის მოცემული და ბიბლიური მარხვა თუ ვერ გავიგეთ ჩვენ ვერ გავიგეთ რა არის იქ და რატო გამოღებული და მაგისი დოქტრინა უნდა გავიგოთ ხომ და რა პროცესია ეს ძალიან ესე იგი მოკლე იმით რო გითხრათ ადამიანს უნდა ხსნა ხსნა არის იმის ხსნა სიტყვა ქართულია ხსნა ნიშნავს გახსნა ახსნა ესე იგი ხსნა იმ შემთხვევაში არის როცა ადამიანი არის დაკავებული და დაბმული როცა აუშვებ ახსნილია ხსნილია ესე იგი თვითონ ტერმინი მეუბნება რომ ხსნა არის საჭირო მარხვით შეიძლება მე ავიხსნა იმისგან რაზე და ჯერ უნდა გავარკვიო რაზე ვარ დაბმული რაზე ვარ დაბმული ბიბლია გვეუბნება ჩვენ დაბმული ვართ ცოდვაზე ესე იგი თუ მარხვა ცოდვიდან გამოხსნას ნიშნავს აი ეს რიტუალია შესასრულებელი მაშინ ეს სახეზეც უნდა იყოს ჩვენ მარხვის შედეგად შემდეგ აღარ უნდა უბრუნდებოდეთ იმას რასაც მარხვის დროს არ ვაკეთებთ, ხომ? ესე იგი, ჩვენ აგვხსნის მარხვა ეს რიტუალი, თუ გადარჩენა ჩემი და ხსნა დამოკიდებულია მარხვაზე, მაშინ არ უნდა გაკრულიყო იესო ჯვარზე, იმიტომ რომ ცოდვის გამომსყიდველი არის იესო ქრისტე, მამა ძეში ჩვენ გაგვანთავისუფლა, ძეში, მხოლოდ ძეში, აი, ვინც ქრისტეში არ არის, ის არ არის გადარჩენილი და ვინც ქრისტეშია, ის არის გამართლებული და გაწმენდილი. მანამდე ჩვენ ვართ უწმინდური.
كريستيس غاريشي ولا أوت من دوريا ترات صارون دا ريليجيوري ريتوالي دايت صاد. يمتلو ماما مزعج موعزامنا ريستويس، شاب توالا، شون تودواشي دارشيني لباد. تا تودويس غامور ريسوا موتمي واد كوندا. تا روم إس غاموسكي دولي، غاموسنلي، كات من دولي، كاسوب تاول وس من دانت روش غورات خصمان. ساتي رواريس بيرون بيز غاموعزامنا. تا ماشي شون وندا غاويت سمينتوت. عندهم كريستياني يقول نيش ناس يما سرو كريستا شيخا غامس كله بولدا غات مين دو بولدا كدا خات مين دا كريستا سو نيش غبس يساري تام مين دا تا تلسياس نورمي بيكس إغلسيا تيتو نات مين دا بس هذا مين بس ويسات سوندا يما شاتلس غازات سوللي بس غازا كتري بس غازات سوللي غات مين دا ودا أرانا دا دكتورين ألوري يما سانس كافشير شياراريس بيبلي استانا خمات إس توري ياراريس نترو بيبلي استانا خمات خلودام خلود يسوس روي غبس كاتسي روغور توبالس روغور سمخنلس ماشين ختيب بس عربي تروغور اس كنتري سايدون لوا خارشن سمينداني سميندا راس نشتاوس كاسوب تا كامو قب ميري عميس ميري شن كامو قب في الخار خمرتستوس تا تخوروب خمرتستوس راسا تارا كتب سامسا خوشي كنبو سوسيادو خمرتستوس اكتب تا عرا سازوغا دوبشتوس يسيرو اما عرسي تي سارامي كارغي موشا خيلي خار خون اغلا مارخوا روصا دا اتيمولوجي دا تاغونشن روسيب سابسيس بوستي سيجي سادارا جوزي قوبانا راسپلوبس کارتولی سعی مارخویس پروسشی تا اندروس اوقات تو داپلاری سه راس راونا داپلاز دا دامارخوس کارتل ما تا روزها اوقات شما کاشن مارخویس اگرچه اده بولی سعی میلی از اوقات مارخوا قبلا نهرا تو کس دارو بولیاریس تا دیهتوری مارخوا اسی سه تیب ساساتسیلوار دامی اوقات بله لگوش کات های رود کات سر مروالی قدرتی دیهتوری مارخوا گذشون راشیب جامو رارشیب جامو ეს სხვა რაღაც არის, ეს არის უბრალოდ სამედიცინო ჯანმრთელობისათვის გასაგებია, რატო არ უნდა ჭამო ეს და რატო უნდა ჭამო ეს. მაგრამ რას აკავშირია ეს სულთან? რაკავშირია ცოდვასთან და ცოდვის გამოხსნასთან? ამას რაკავშირია? თუ იტყვის ვიღაცა რომ აქ დროს ფიქრობ ღმერთზეო, კი მაგრამ ღმერთზე თუ ფიქრობ ღმერთმა ის არ გითხრა რომ საჭირო ეს კი აღარ არის, დაბადებაა შენთვის საჭირო? ღმერთზე თუ ფიქრობ, რომელ ღმერთზე ფიქრობ, ეგეც საჭირო არის. აი მაგ პროცესში 40 დღის განმავლობაში და ღმერთი ქრისტეს გარდა კიდე არის ვინმე? მამა ძედა სულდა ქრისტე მაგალითად ღმერთმა ხომ ძეში განაცხადა თავისი ნებასურვილი და ყველაფერი და თუ ძეს იცნობ კარგად სად წერია ძეს მითითებები ის რომ წითელზოლივით გარდებს მუდამ რომ მარტო მარხვით გადარჩები ეს არც ახალ აღთქმაში დასტურდება და მითუმეტეს კორინთელების წერილი და რომელების სულ ამისის არის რომ ეს ჩვენ აღარ გადაგვარჩენს გადარჩენილები ვართ და იმიტომ თუ ქრისტეში ხარდა თუ საჭმელის ჭამა გინდა ან ჭამე ან არ ჭამე პრომეთათა საქმე მოციქულთაში პირდაპირ არის ეს აღწერილი პეტრეს სიზმარი როცა უკვე გამოცხადა ღმერთმა ხომ ეს რა არის და როგორ არის ესე იგი ჩვენ დაუბრუნდეთ ისე იმას სულის ხსნისათვის მარხვას თუ სარგებლობა მოაქვს ესე იგი ცოდვისგან თუ გამომისყიდის ეს და არ ვასრულებ მაშინ მე დავიღუპები და თუ ამას ეს შეუძლია იესო ქრისტემ რატო გააკეთა მაშინ ის რაც გააკეთა რატო გამოგიგზავნა? თუ მარხვით შეიძლებოდა მამაღმერთთან ჩემი მისვლა, იესო რატო გამოაგზავნა და რატო გაწირა ჯვარზე? დასკვნა: იესო იმიტომ მოიყვანა, მანამდე ჩვენ ვექვემდებარებოდით მარხვას, რომელიც იყო აუტანელი და ბევრი ვერ უძლებდა ამას. და ამის გამო ჩვენ მუდმივად მართლაც ღმერთზე ფიქრობდით და ქრისტემდელი ადამიანი როცა მარხულობდა, ის მამაღმერთზე ფიქრობდა და ელოდებოდა გამომსყიდველს, რომ ამისგან გამომისყიდო ეს აღარ დამჭირდეს ამ რიტუალების ჩატარება. და ამიტომ გაუხარდათ უკვე ქრისტიანებს ქრისტეს მიღება. პავლეს ეს ხარება რომ გაიგეს, ზუსტად არის განმარტებული ეს, უნდა შეწყდეს ეს. ეს შენი სულს აღარ წაადგება არაფერში და თუ გინდა ჭამე. ხოლოდ აღარ იმარხულო, ხოლოდ იმიტომ რომ ღმერთს აამებ. ღმერთის აამებლად ეს აღარ გააკეთო. და ისე თუ დიეტისთვის გინდა, არ არის პრობლემა. მოკლედ, მარხვა აღარ უკავშირდება იმას, შენ სულიერად გადარჩები და სულიერად შენ ვერ გადარჩები მარხვით. იმიტომ რომ იესო ქრისტემ გამოისყიდა ჩვენი ცოდვილი ბუნება. მან სიკვდილით ცოდვა დაცემული ადამიანი, როგორც კი იესოს იღებს, ის ავტომატურად, აი მთლიანად, აი როცა იღებ ამას, ხდება რაღაცა სასწაული, რომ გაწმინდავებულად ღვთის მამა ღმერთი და ქრისტეს საშუალებით უკვე შვამავალია თქვენ გაქვს უფლება ქრისტიას იკონტაქტოს ღმერთთან სიტყვით. და თუ შენ ფსიქოლოგიას ესჭირდება, საჭმელი ზოგი ცუდია, ზოგი კარგია, და ამის უფლება გაქვს უკვე თავი შეიკავ. მაგრამ არა სულის სახსნელად. სულის ხსნისთვის ამ ჭამას და არ ჭამას არაფერი აზრი არ მაქვს.
მანამდე კი გითხარით ეს რატო იყო. ეხლა თუ ქრისტეს მერე მარხვის დაცვა იწყება, ეს ზიანის მომტანი არის თუ არამედ კი კითხვა დავს. მე გეტყვით ჩემ პასუხს. ქრისტეს შემდეგ მარხვის დაცვა არის ყველანაირად საზიანო. ყველანაირად და აი რატო. ცოდვად დაცემული ადამიანი თუ ქრისტეს არ იღებს, სულიწმიდა არ შევიდა მასში, მაშინ ის რჩება ცოდვილი და ცოდვილი ადამიანის აქვს უამრავი ცუდი აზრები. ცუდი აზრები ყველაზე მეტად გამძაფრებული მაშინ არის, როცა საჭმეს მე არ მაჭმევ და ვარ საშინლად გაღიზიანებული. ხო, გინდა არ და სულ ამაზე ფიქრობ. სულ ცუდა თავარ, მაგრამ მაშინებენ შიშის გამო ამას ვაკეთებ. ესე იგი, ამით ჩემ მე არაფერი არ მეშველება. ესე იგი, რა გამოდის? ცუდი აზრები მაინც მაქვს, მაგრამ ცუდი აზრების 40-დღიანი თავშეკავებაა. აზრები კი მაინც მაქვს. გამოკითხოთ ყველა მარხულ ადამიანზე, ნახოთ, აი ეს 40 დღე ფიქრები არაწუხებდა და რა არის გაბატონებული მასში ყველაზე მეტად. ამიტომ ეს უფრო მეტად საზიზიანის მომტანია, ვიდრე კარის. იმიტომ რომ 40 დღის მერე ისევ ეს აზრები გაშლის ფრთებს და დაიწყებ ისევ იმ ცხოვრებას, რომელთან ცხოვრობდი. და ეს კი ჩამეთვალა ვითომ საქმეში. ამიტომ მართლმადიდებლური რელიგია უფრო პრაქტიკული რელიგია არის. და პრაქტიკით კიდე ვერ გამართლებით ვერავინ, იმიტომ ქრისტემ გააკეთა ეს ყველაფერი. ჩვენი პრაქტიკით არა ვართ გამართლებული. ჩვენი კეთილი საქმეებით არა ვართ გამართლებული. ჩვენი რიტუალების დაცვით არა ვართ გამართლებული. გამართლებული ვართ ქრისტეს საქმეთ, მაგას გააკეთა. და ქრისტეს მიღებით ჩვენ უკვე ქრისტეში დახოცილები სულიწმინდა შემოდის და სულიწმინდა აკეთებს იმას, რომ ეს შენ აღარ გჭირდება. გადარჩენილი ხარ. აწმინდავებული ხარ, წმინდანი ხარ და გამოყოფილი ხარ. აქედან ზედმეტია მარხვა. აი რატომ არ არის დასავლეთში, ევანგელისტებში მარხვას აზრი აღარ აქვს. და თუ ეს აზრი აქვს მართლმადიდებლობაში, რატომ არ არის ესეთი გაუბედურებული სუყელა მანდ, როგორც რუსეთში, ვინც იცავს ამას? არაფერის კარგის მომტანი არ არის. არავისთვის და არავის კაი საღი აზრი არ აქვს. მან არ იცის რას აკეთებს. ეგ დაკანონებული ოფიციალური ეკლესიიდან ინსტრუქციის შემსრულებელი არის პიროვნება და ის დამოკიდებული არის არა იესო ქრისტეზე, არამედ ოფიციალურ ეკლესიაზე მიბმული კაც საქართველოს ეწოდება მორწმუნე. მორწმუნე არ ეწოდება საქართველოს იესო ქრისტეში მკვდარ ადამიანს, ხო? დახოცილს. იესო ქრისტეში უნდა მოკვდე, რომ გაცოცხლდე იესო ქრისტეში და აი ხარ, ხარ მორწმუნე. თუ საქართველოს მორწმუნე იყო ნიშნავს დამოკიდებული ხარ ოფიციალურ მართლმადიდებლურ ეკლესიაზე და იქიდან მითითებულ ყველა ინსტრუქციაზე. არ დაიცავ, დაიღუპები. აი ამიტომ არის მათ ხალხი ასეთ დღეში და ვერავინ ვერ იცავს. იმიტომ როგორ უნდა დავიცვათ ის, სადღაც მაინც შეცდომას დავუშვებ. რო ვერ იცავს ეს ხალხი, ეს კარგად გათვალა ეკლესიამ და მრევლი რო არ მუშორებოდა, შემოიღო ახალი ნეო სამარხო სისტემა და ეგრეთ წოდებული სამარხო საჭმელები, რომლებსაც ფასი დაადო და ეს სულთლად ძალიან ისეთი კომიკური სიტუაცია მივიღეთ. ეხლა თუ შიმშილობას, სუფთა შიმშილობას, 40-დღიან შიმშილობას სულის ხსნამოყვება, მაშინ მთელი აფრიკა სულით ნახსნები ყოფილა, ხომ? ყველა შიმშილობს იქ არის ქვეყნები, რომელიც მართლაც ოფიციალურ დონეზე არის შიმშილობა და შიმშილით კვდებიან. ესე იგი, შიმშილობა არ არის მარხვა. მარხვას ჰქონდა სხვა აზრი და დანიშნულება ბიბლიაში და მარხულობდნენ იქ დააკვირდით ვინ? მოსე, იესო და ქრისტეში ღმერთში ძლიერი ხალხი, რომლებშიც ხდებოდა სხვა ფიზიოლოგიური მოვლენები ღმერთის გამო და ისინი როცა მარხულობდნენ, უნდა შეემოწმებინათ თავი ეცა რაზე არის მისი გონება დამიზნებული. იესო ქრისტეს მარხვა არაფერში არ ჭირდებოდა. მაგრამ იცით რატომ იმარხულა მან? თუ მას მიწიერი დამტკიცება იყო იესოს მარხვა ის, რომ ის არ იყო ადამიანი მიწიერი გაგებით. ის იყო ღმერთი 100%-ით. 100%-ით ღმერთს მიწიერი საჭმელი არ ჭირდება. და ბუნებრივია ეგ მარხვის შედეგად გამოცდა სატანა უწყობს ამოწმებს ეს ადამიანი თუ ამას შევაცდნენ და ვერ შეაცდინა. იგი არ იყო ადამიანი, იმიტომ რომ 40-დღიანი შიმშილობის შედეგად ადამიანს ცუდი აზრების მთელი კორიანტელია და ვერ გაუძლებ იმ ცდუნებას, რომელიც ცდუნებად წინ კიდევს სატანის სახით იმ სამკითხაზე პასუხი. იესომ ეს დაამსხვრია და გააქარწყლა სატანის. სატანა ბოლომდე დარწმუნებული არც იყო, ის ცდებოდა ეს ადამიანი ეგონა მას ჩოულებრი. მან თუ იცოდა იგი 100%-ით ღმერთი იყო, 100%-ით ღმერთი როგორ უნდა შეაცდინო? იმის შექმნილი არის სატანა, რომელიც სატანას იქცა, ხომ? ესე იგი აქ
ცოტა აბსოლუტური ცოდნასთან არ აქვს საქმე, სატანა არ არის აბსოლუტური მცოდნის მატარებელი და მან ბევრ რაღაცები არის. და რა როგორ გაიგებდა შეზღუდული გონება სატანისა, ქმნილებისა, მარადიული, აი უკვდავი არსების ქმედებასა და აზროვნებას, როგორიც ღმერთი არის. და აი ამის გადმოტანა ის რომ იესო მარხულობდა ჩვენს მიმართულად, სწორი არ არის. უნდა გავიგოთ იესო რატომ მარხულობს ჯერ? რა სპეციფიკა ეს და იესო მარხულობს ეგ? 40 დღე არც ჭამს და არც სვამს. 40 დღე კი არა, ერთი კვირა რო ვანდალიოთ წყალი და არ შეჭამოთ, პრობლემა იქნება. 3 დღეც ვერ გაძლებთ უწყლოდ. ვერა, ესე იგი, უნდა დაგვაფიქროს ამან. მოსე ოროჯელად ის იქ. ილია მარხულობს. ესე იგი, მათში ხდება მათ ორგანიზმში რაღაცა ტრანსფორმაცია და სულიწმინდა რო გაბატონდება ამ ადამიანებში, მათ ფაქტიკურად სხვა პროცესები მიდის. ისეთი პროცესები, რომელიც არ დაანგრევს ფიზიოლოგიას, არც მოსესას, არც იესო ქრისტესას და არც არევსანიც მარხულობს. და წყალის დალევაც არ შეიძლება. ხო, ახლა რეგიტი ადამიანი კი მასეთი დღეს არ არის. ამიტომ ბიბლიაში მარხვას აბსოლუტურად სხვა დანიშნულება აქვს. თორე ის ელოდებიან მესიას და ქრისტეს მოსვლის მერე ეს გაუქმებულია. ქრისტემ ჯვარზე გაყვით დაამტკიცეს, რომ ყველა შეგვარიგა მამასთან, ძეში შეგვარიგა მამამ, ძე იმიტომ გამოაგზავნა და გვეუბნება: ძის მეშვეობით მოხვალთ ჩემთან, ძის მეშვეობით გაიწმინდებით, ძის მეშვეობით ხართ თქვენ გამართლებული. რისხვას აირიდებთ ჩემსაც, ვინც ძეში არის. ძის გარეშე ვინც არის ქრისტეს გარეშე, ის რისხვას ისევ ექვემდებარება. მე გელაპარაკებით აი ბიბლიის ციგნებიდან, განსაკუთრებით ახალი აღთქმის პავლეს წერილებიდან, ორინთელები, პირველი ორი, გალატელები, აი ეს დოქტრინა სადაც არის მოთავსებული და რასაც გადაგებდა პავლე. მაქსიმცეში პავლე ხო დავიწყებულია და აი ეს დოქტრინა. თორე ეს უკვე თავს გახსენებს იმას, რომ ეს ამიტომ უფრო ძველი აღთქმიდან ნასაცხები მეფშიერი ხალხი და ის რიტუალები აქვს ხო? და სხვათა შორის ეს წვერების და გზელთმებიც რო აქვს მგდელებს, ეს ნაზარეველიდან არის აღებული, ნაზარეისტვა. ხოღაცოთ როგორც ესეთი აღთქმა და ეს აქიდან აქვს გადმოღებული და ქრისტეს ჯვარზე გაყვის მერე ეს არ არის სწორე უკვე. ეს შეურაცხყოფა არის. ამიტომ იგი იესო ქრისტეს ქმედებს. ხო? ამიტომ დასავლეთში, წვერებში და გზელთმებში პასტორები აღარ არიან. ეს უფრო სწორია ბიბლიასთან მეთქი. ხო, ამიტომ თუ იცით ნაზარეველობის დოქტრინა, რომელიც მოცემული არის ბიბლიის ძველ აღთქმაში ჩამოწერილია, ვინ იყო ნაზარე, სამსონი მაგალითად, ნაზარეველი იყო, ხო? ეს აღთქმა დატო, არ უნდა დაკარებოდა ღვინოს, თმა არ უნდა გადაეპარსა. ასევე იყო იესო ქრისტე, წვერმოშვებული და თმა დაგრძელებული. ნაზარეთიდან იყო და ისეც ნაზარეველი იყო. საზოგადოებაში უნდა იკითხებოდა ეს როგორც მიუღებელი და ეს დადასტურება იმისა, რომ შენ დამცირებული ხარ. და თუ არ დამცირდი ისე, ღმერთის წინაშე, ისე არაფერი არ გამოვა. და დღეს ჩვენთან არის ეს მოდაში ქცევა, წვერის მოშვება, თმის მოშვება. ეს არაფერი კავშირში აღარ არის ქრისტიანობასთან. ეს გინდა მოუშვი, ეს შენი ამბავი ჭამის არ იყოს. და აი ამ რიტუალებს რო ასე ფესვგადგმული არის მაქსიმცეში, ეს არის ბედის ირონია და თუ გადახედავთ, ყველაფერი მორალურიდან დაწყებული, ყველაფერი უკან-უკან მიდის. მან ზნეობა უფრო გახცნილობაში გადავიდა, ვიდრე უფრო ზნეობა არის გასპეტაკებული. ძელ საქართველოს ტერიტორია იგულისხმება. ეს იმიტომ რომ ეკლესიიდან მოდის ეს ყველაფერი და როცა ეკლესია შორდება ღმერთს, მორალი იხსნება და მორალის მეორე ფაზა არის უკვე, ჯერ დაშორება ღმერთს, მეორე ფაზა არის მორალური გახცნა, მესამე პოლიტიკური ანარქია. პატარა მასშტაბით სამეერო სახეზია საქართველოს თუ აკვირდებით. პატარა მასშტაბით, დიდი მასშტაბით არ არის გლობალურად. და თელ პლანეტაზე რო არის ეს. თელ პლანეტის მოსახლეობა შეიმჩნევა. ეს ყველაფერი აღწერილი არის ბიბლიაში, ხო? შესაბამისი თავებს თუ მოძებნით და ციგნებს ჩვენ გავეჩნობით და კარგად განვიხილავთ, ხო? თქვათ, აი ეს რა საიდანაც ვიღებ, აი ნაზარეველი საიდან არის? რას ნიშნავს ნაზარეველობა? ხო, თუ არ იცნობთ კარგად მეორე ჯულის კანონს, რიცხვთას, ლევიტელებს, ვერ გაიგებთ საქართველოს საიდან არის ეს ყველაფერი არეული. ბიბლიის ცოდნა თქვენ გაგიფანტავთ, იმას საიდან აქვს? აი არაფერი ქართველს არ მოუგონია. რასაც თქვენ ხედავთ მართლმადიდებლობაში, მისი რემინისცენციები, აი რაღაც ბიბლიაში იპოვით. და მე იმასაც მიხვდებით, ეს საჭირო არის თუ არა, როცა ბოლომდე ჩაათავებთ ბიბლიას და დახურავთ. და ავარი არის შემყვანი, უნდა მოკიდო ხელი და შეგიყვანო. უკვე შენ რჩები მან და უკეთესი ხარ. აღჭიდება არავინ. აი როგორ ცურვას გასწავლის ადამიანი, მე გაგიშვებს ხელს და შენ ცურავ.
ასეთია ბიბლია და არა მუდმივად გიჩიჩინოს ვიღაცამ. მართლმადებლობა არის მუდმივი ჩიჩინი მრევლის მიმართ. ქრისტიანობა ჩიჩინი არ არის. შეგიყვანს და შენ თვითონ ცურავი ხარ. რა ჯობია? შენ რო ცურავ თუ გეჩიჩინებიან და გაწვალებენ და გაცურავებენ. ყველაზე მაგარი არის აეკ. და ბიბლიას ეგ აქვს. მაგიტომ არის საჭირო გზამკვლევი თავი და ნელა შედიხარ და მე ისე ქსიაუნებს გამიშვი ხელი ეუნები პიროვნებას და შენ თვითონ გაილაღებ და უკვე შენ იმდენი რაღაცეები შეიძლება გაგეხსნას რომ ის შეგიყვანა იმაზე წინწასული პიროვნება იყო და ეგ შემყვანსაც აწყობს იმიტომ რომ კარგ რაღაცეებთან უკვე შეიძლება ღმერთი მაგრამ უფრო მეტი შენ გაგიხსნას ღმერთი აკეთებს ამას ვის გაუხსნას მეტი ვის ნაკლები მაგრამ ყველასთვის გახსნილი არის ხსნილი ყველა არის მაგრამ ინფორმაცია გაგება ამის ამოღება სიღრმეებიდან ვის აქვს უფლა ვინც კარგად იცურებს ღმერთი მისცემს აი ჩადი ამ სიღრმეზე ხო მე შეიძლება მითხრა 10 მეტრის სიღრმეზე ჩადი მაგრამ არის ხალხი რომელიც ჩავიდა 20 მეტრის სიღრმეზე არის ხალხი 50 აი ვინც 100 მეტრის სიღრმეზეა იმასთანაც იმას უსმენ მე მე თავად ხომ ჯერ საერთოდ გარეთ ვიყავი მე რე შევედი არ ვიცოდი ცურვა მე რე გავცურე და ზედაპირზე მიტიპტიპე кайხანი და მე რე მითხრა აბა დაყვინთე ახლა და 10 მეტრის დონემდე რაც ინფორმაცია მომაწოდა ვიცი. კარგია თუ უფრო კიდე სიღრმეში ჩამიყვას და ვინც სხვას სიღრმეში ჩაიყვას, იმას მოусმენ. და აქედან ჩვენ ამკამათოთ. ამიტომ ვიძახი ქრისტიანი, ქრისტიანების კამათი ჩემთვის არის აბსურდი. ქრისტიანები არ კამათობენ. ქრისტიანები იმ სიღრმეებზე საუბრობენ, რომელი ქრისტიანის მითითებულია ღმერთთან რა სიღრმეზე ჩავიდეს. და ეგ არის ამოუწურავი. ბიბლია ამოუწურავი, ღმერთს ამოუწურავთ თქვენ. და ეს რა ხდება მან? ეთქლა სამუდამოდ შევრიგდეთ არა ისე რომ ვინმეზე ბრაზობთ ან ჩხუბობთ რომ ეს ის არ არის მოკლედ რა თუ გულწრფელი იქნებით მიხვდებით რომ ეს არაფერს არ შველის ადამიანს აი მარხულებს საწყალი მათ მართმენდებელი და არ შველის ვი გულწრფელი რო იყოს ეგ უნდა თქოს აქ შველის არაფერში და ისე ცუდი აზრები გაგ ისე მაწვალობ მერე ჩაგივარდე ერთ დღე აი ისე ახლა სუ ტანჯული ხარ და რა სიტანჯები ქრისტე აბა ისთვის მოვიდა ქრისტე მოვიდა სუ ახალი აღმათა და ჩვენ სულიწმინდა თუ არ შემოვიდა. ისე რანაირად უნდა შევასრულო ეს არ გადამრიოთ ხაცო. სრულყოფილი არც მე ვარ, არც ხენ ხარ და არც არავინ არ არის. იესო ქრისტემ შეასრულა ეს. ამარხვით როგორ უნდა გავხდეთ ჩვენ სრულყოფილი არ გამაგიჟოთ. იმიტომ რომ შიმშილობა უკვე არაკაც გაძლის, აზრი კიდე არ გაქრება, უფრო გაძლიერდება, უფრო გაგიზიანდები და მარხვის დამთავრების პროცესში უფრო მეტს მოისხამ ცუდაზრებს. ამიტომ მარხვა ქრისტეს გარეშე, ქრისტეს მითითების გარეშე, პიროვნებისთვის დამღუპველია. არ სულიერად წაადგება არაფერი, იმიტომ რომ ეს დროებით ნიშნავს აქტიური ცხოვრების, თუნდაც ღორმოცელა ცხოვრებისგან შვებულებაში გასვლას. და ქრისტიანობა არ არის შვებულებაში გასვლა. ქრისტიანობა არის ხსნა ცოდვა დაცემიდან და მასში დარჩენა, როცა მიიღებ. და მართლმადებლობაც აი როგორც აი სამსახურიდან წელიწადში ერთხელ გავს შვებულება ერთთვიანი. და შვებულება ნიშნავს აი ამ ტანჯიდან გამოხვედი და ისვენებ. აი ეგ არის წელიწადში ორჯერ მარხვა და შვებულებაში წასვლა. და ეს სწორი არის. თითელი წელიწადის მანძილზე ესე იგი, ცუდი აზრები და მანდამაინც 40 დღის განმავლობაში ამ ცუდი აზრების პარალიზირება და დანარჩენი თვეები ცუდი აზრების აქტივიზირება. ეხლა ვიღაცა მეტყვის, აჭარბებ, ესე არ არის. კაცო, ჩაიხედე გულში და თუ არ არის მიხვდებით. სახეზე ხო ეგ არის და რა ახლა მღვდელი რა დაფრენავს აერში? ქრისტეს გარეშე შეიძლება ამან ეს შეასრულოს? ქრისტე, იმიტომ გააკეთე ეგარო, ადამიანი ვერ ასრულებს, სრულყოფილი არა ვარ მე. ამიტომ სრულყოფილი არა ვარ მე, ხომ? და ჩატვალეთ ახლა იცი, მაგრამ ჩემ მოსმენასაც აზრი არ აქვს, ხო? მაგრამ გეტყვით. არც თქვენ ახართ სრულყოფილი. ამიტომ შეიძლება ერთმანეთს მოუსმინოთ და ერთმანეთს რაღაცა თანხმობაში მოვიდეთ. არც მსმენელი არ არის სრულყოფილი. თუ მე არა ვარ ამ სფეროში სრულყოფილი და მაშინ რაღაც მოусმინო ამ კაცს. არც თქვენ ხართ სრულყოფილი. აი ესო ქრისტე მაგითო მგვინდა. ორივეს მეც და თქვენც რომ ის იყო სრულყოფილი. მან გააკეთა ეს. მან აღასრულა ჯული 100%-ით. და გამოგვისყიდა ჩვენ ამ ჯულისაგან, რომელიც გვამხელდა ჩვენ ცოდვილობაში. და რისხვა მუდმივად რისხვის ქვეშ მიმყოფებოდით. ამან აღარი და ეს აი რატომ არის კარგი ახალი აღთქმა? ეს არის თავისუფლება. რამდენ მილაპარაკი ამაზე სხვადასხვა ფორმით. ამ იმაში თქვენ შეახციეთ, შეხვედით. აი რატომ აღარ არის საჭირო მარხვა მეთქი? იმიტომ რომ
ეხლა რო უთხრათ ეგ მართმადლობელს მარხვა არ არის საჭირო, მე არ ვიქნები სწორე. აი რატომ? მათ ქრისტე არ მიუღიათ და. ნეგეუნებით, თუ ქრისტე მიიღო და თქვენ დაგინახეთ მარხულობაში გეტყვით. ეს არ არის სწორე და თქვენ მე გამიგებთ. ვერას ვლაპარაკო. თქვენთვის ეს აღარ არის საჭირო. ბჭო, კარგ რაღაცაში შეხვედი და ისევ ტანჯვაში აპირებ შესვლას და თან კიდე ამით ვერ გადარჩები შენ. ეს ფაქტურად ქრისტეზე ვარის თქმა. თუ ქრისტეზე ვარს, ვართ, мама არ მიგვიღებს ჩვენ, იმიტომ რომ ერთადერთი გზა ქრისტეთი არის. მამასთან ვერავინ მივა, თუ არა ჩემი დიძახის იესო. ეს ხომ ის სიტყვებია. ესე იგი ჩემი თუნდა მიყვიდე და ის გამოგზავნილია მამას გამოაგზავნა იესო იმისათვის, რომ მე მასში მოვკვდე. და პავლეც მაგიტომ იძახს, მე ახლა რომ მე აღარა ვარ, მე მკვდარი ვარ ქრისტეში და გავцоცხლდი რა. მე ახლა რო ცოცხლობ, მე ვცოცხლობ უკვე ქრისტეში. ეს თუ არ მოხდა, მარხვას რა აზრი აქვს? ამიტომ შედეგი საქართველოში ხომ არ არის. მარხვას არაფერი არ მოაქვს, აი რამდენი წელია უკვე მარხულობს თელიერი. უფრო და უფრო იხსნება საზოგადოება და უფრო გათახსირება საღლად და უფრო ძლიერად, აი შვებულების მერე ძალიან ძნელია მუშაობა იცით თქვენ თუ ორი თვე, მაგრამ მე როგორ ახართ იცი, ისევ და ისევ იმ სამუშაოს აკეთებ, რომელიც სამუშაოდანაც გამონთავისუფლებულიყავით ერთი თვე. მარხვას ეგ არის. აი შედარებებს ვახცენ. აი ერთი თვიანი ახლა ტიპები იწყნარებენ თავს, რომ აი ახლა მე ამას განა შევიკავებ თავს იმისგან, ამისგან და მე დავა, ისევ დაიწყება ცოდვილი ბუნების გაქანება. ახლა მარხვაში ჩარჩოებში არის, მე ჩარჩო მოხსნილია. ყველა მიცის რომ საშველი არ არის. ყველა თავისთავს რომ ჩაუღრმავდეს, მიხვდება რომ საშველი არ არის, ადამიანს ფიქრები და აზრები აქვს. შემოდის გარედან, ადამიანებს უსმენს ტელევიზიას, რადიოს, წენები არის წარსულის, აწმყოსი. ამას როგორ უნდა მოუაროთ ხალხო? და სიმშილობა ხო ამას უფრო ამძაფრებს. აბა დაიწყეთ სიმშილობა. ცუდი აზრების ორიენტელი როგორ აზგიზავთ? წაგლეკავთ. ცოტა ერთი რაღაც ინააღმდეგობა წავაწყდი, რაც მე ვერ აღწენი. როცა ადამიანი ამბობს, რომ არის ქრისტიანი და თან მარხულობს. თვითონ ეს რა აქტია ლოგიკურად ვერ ხვდება, იმიტომ რომ თუ ადამიანი ამბობს, რომ ის არის ქრისტიანი და უნდა იყოს ჰუმანური მომთმენი, ნუ ყველანაირი ისეთი ატრიბუტები უნდა ქონდეს ბუნებაში, რაც ქრისტიანობა მოითხოვს, მაშინ თვითონ მარხვა რაღაა? ესე იგი მარხვის დროს განსაკუთრებულად კარგი უნდა გახდე, თუ მაშინ ყოველი დღე როცა მარხვა არ არის, ცოდო გამოდის, ხო? ესე იგი მარტო მარხვის დღეებში ხარ ქრისტიანი და სხვა დღეებში ნახევრად ქრისტიანი, თუ არის? სწორედ ახლა მაგაზე არ ვილაპარაკე, და მართლაც არასწორი არის, იყო იწოდებოდე ქრისტიანები და მარხულობდნენ. აი ამიტომ ბიბლიურად მარხვა ეგ სხვა რამე არის. და ამას ჩვენ გამართავთ კაცო, საიდან არის, როგორ არის? ეს ჩაწერილია, ჩვენი მოტანილი არ არის, და როცა რამეს კაცი აკეთებს და როცა განსაკუთრებით ეს ღმერთს მიაწერს, მაშინ კეთილნები და ღმერთმა სადა თქვა ესეც მითხარი. და მათ ახლა ყველაფერი ზერელეთიცის ხალხმა მოდი ვთქვა, რომ მათ მას არის საერთოდ გაუგებარ მდგომარეობაში. ის საერთოდ არის ბნელ ძალებს ჩაბარებული. ამიტომ სწორია, თუ ქრისტიანად იწოდება კაცი, კითხვა გამიჩე, რატომ არ ხულობთ ხსენი რა? ქრისტიანი ხარ და ისეთ გჭირდება კიდე რავი თავი შეკავება, რა თავი შეკავება? ეს როგორ შევიკავო თავი და მე ერთ წლის მერე ისე ვაუშვა? თუ გამარკვია კაცო, იტყვის ლოგიკურად დაგვიწყებენ, არა ესე, არა ესე, თურმე ეს არა. დამახინჯებას აქვს ადგილი. ბიბლიაში მარხვა მოწოდებული ესე არ არის, როგორც დღეს საქართველოსში არის, დამიჯერეთ. საქართველოში მარხვა ძალიან ახლო კავშირში არის მუსულმანებთან. და ეს არის წარმართობა. არანაირად სწორი აღარ არის და ეგ. ჯერეთი ძველახმაში არ არის ის მარხვა, რა მარხვაცაც ადგილი აქვს სახელმწიფო დონეზე საქართველოში. ეგ მან სხვა რაღაცაა. ისრაელის ერი არ მარხულობს ეგა. იქ ხდება რაღაცა გარკვეულ მომენტებში, როცა ღმერთი პირდაპირ ელაპარაკება. და მართლაც ეგ მომენტები არის ბიბლიაში, ისე არ შეიძლება. დღეს საქართველოში ღმერთი არავის არ ელაპარაკება უშუალოდ, მხოლოდ ბიბლიით და ბიბლია კიდე გადადებულია გვერდზე. რისი მეშვეობითაც ღმერთი დღეს ელაპარაკება ქართულ ეკლესიას, ეს არის ბიბლია. მაგრამ ბიბლიით ხომ არ არის 100%-ით, მაგით არავინ არ ხელმძღვანელობს. მაგით არ ხელმძღვანელობენ, ხო? მოდი თქვათ და თქვენც იცით ესა. დამატებით რაღაცებია და უფრო მეტ დროს უთმობენ სხვა წიგნებს. მამების ცხოვრებას, ცხოვრებას, აი შვა საუკუნეების მამების ცხოვრებას და მის გამონათქვამებს, ვიდრე იესო ქრისტეს და პავლეს დოქტრინას, რომელიც მომართულია ჩვენს მიმართ. კორინთოში ვცხოვრობთ ჩვენ, კორინთოში, ხო? კორინთო იყო ყველაზე უზნეო ქვეყანა, წარმართული ქვეყანა. პირველი წერილი კორინთელების მიმართ, მეორე წოლი კორინთელებს, რომაელების მიმართ. რომში ვცხოვრობთ ჩვენ, იმიტომ რომ წარმართული ქვეყანა თუ ხარ, რომია. რომი წარმართული იყო.
ამიტომ პავლე მიჩვენ მოგმართავს სულიც მინის მეშვეობით. ეს ხომ ჩემზე კარგად იცით, რომ მანდ ამის კულტივირება და ამის პროპაგანდა არ არის. ესე იგი ეკლესიიდან გადაგება კი არ არის იესოსი და იესოს დოქტრინასი და ახალი ამბის მოტანა, რომ ადამიანში უნდა შევიდეს სულიწმინდა და დაიბადოს, იესო მე გააკეთა. და მასიურად თუ ყველას თუ არ მოუხვიდავი ესე, გარკულ ჯგუფს მაინც მოუვიდეს ესე, რომ გაავრცელონ ამებმა, მიაღწიოს ინტელექტუალთა წრებმა და ადამიანებმა ელემენტარულად ცოტა ისეთი ცხოვრება მოაწყოს. 1928 წლის შემდეგ ამერიკაში, როგორც კი უკან დახევა დაიწყეს ქრისტიანებმა, მანამდე იყო რა იცით, ყოველ 4 შაბათს ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველა სამუშაო იკეთებოდა. ოჯახის თავკაცი, მამა, შვილებს გამოეწყობოდნენ და ერთ პატარა ადგილობრივ იმაზე შენობაში შევიდოდნენ და ღმერთის ქრისტეს განადიდებდნენ ბიბლიით. მაგთან ოკავშირში. მაშინ ამერიკას კარგად ქონდა საქმე. აბსოლუტურად დღეს ეს აღარ არის კულტივირებული არ არის. ტოტალური სამთვლიანი მუშაობა არის. დღეს საშინელი მდგომარეობა, ხომ, იმ მორალური გახსნა და პოლიტიკური ანარქიაც არის, ხო? პატარა მასშტაბით ყველგან არის. ამიტომ როცა ჩვენ ახლა ჩვენ თავზე ვლაპარაკობ, ჩვენ თავი გვაინტერესებს და არა ის. მარხვის ფუნქციაც სწორედ თუ არ გავარკვიეთ რა არის, ჩვენ გზაყვალი აგვებნევა და შევასრულებთ რიტუალს თავის მოსატყუებლად. ახლა ხარ მართლმადებული ეკლესია ეს არის. თავის მოტყუების ეკლესია. ამას აქვს ბიბლიის თანახმად სახელმწიფოში ეკლესიას აქვს რა როლი? აი ეკლესია არის ის, ვინც ღმერთთან აქვს ურთიერთობა და ის ავრცელებს მერე საზოგადოების ფენებში ღმერთის სიტყვას. და საზოგადოება არის ჯანსაღი. პოლიტიკურად გამართული, ეკონომიკურად გამართული. როდესაც ეს უკან იხევს, ვარდება იმ მდგომარეობაში, რაც აღწერილი არის ბსაჯულებში. ახლა კიდე ერთს გთხოვთ, კარგი, ის გაგიჭირათ. ახლა იქნებ წაიგითხოთ ვთქვათ ბსაჯულები. ბსაჯულების 21 წიგნი, ძველ აღთქმაში. წიგნი ბსაჯულთა. აი წაიგითხეთ ეგა და გადახედეთ რა დღეში არის ეს ისრაელის ერი. რა მოზდით მათ. და პარალელს უკვე თქვენ საქართველოში თქვენ თვითონ მიაგნებთ, იმიტომ რომ თქვენ ხვაზრონებთ კაცო. თქვენი უბედურება ის არის, რომ სიუჟეტი არიცით კარგად, რომ პარალელები მოძებნოთ საქართველოში და მავნე რაღაცეები დააფიქსიროთ. ეს არის ნიბაძვა, ცუდი ნიბაძვა, თან მოდერნიზირებული და თან გამოიდროს ატყობს საზოგადოებას და საზოგადოების წყვილს არაპატიებს ღმერთი არავის. და საზოგადოება დაიჯება და ფაქტურად მოდი ვთქვათ, რომ საქართველოს დაშლილი არის ხოლმე. დაშლილია საქართველო, აი გაუმართავია ყველაფერი, ზნეობა, მორალი, ხო, ეკონომიკა, პოლიტიკა, პოლიტიკური არეულობა არის ხოლმე. მოდი ვთქვათ, რომ თეორიაში პოლიტიკური არეულობა არის. ფიზიკურად თუ არ დაერივნენ ერთმანეთს, მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცა აკონტროლებს მაგას გარედან კიდე. თორე მთელი ეშხები დაერეოდნენ ერთმანეთს. და იყო ამის პატარა მაგალითები. ამდენი მაგალითი იყო. და მოყოლებული 90-იან წლებიდან. ჩვენ ზუსტად უნდა განსაზღვროთ, თუ მართლა ქრისტიანი ხარ, თქვენ თქმის არ იყოს. და ქრისტიანობა არის ქრისტე, ცოდნა. ქრისტე კი არის მოწოდებული მხოლოდ და მხოლოდ ბიბლიაში მთელ წიგნში. თანდათან გამოვლენა და ბოლოს ხორც შესხმა. და მისი მთელი პარალელური ადგილების შესავლა და მისი დოქტრინის გაგება. რა სიტყვებს იგი ჩვენთან, ჩვენგან და საერთოდ რისგან გაგვანთავისუფლა? რა არის ცოდვა? ხო? ყოველივე ამის მერე ჩვენ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქრისტიანი ვართ. მარტო და ციტატებით ახლა ქრისტიანი ეწოდება საქართველოსო, ეგ ტყუილი არის. ქრისტე და მარხვა კაცო, ქრისტე მიიღე და მარხულობ. როგორ ახალი ადამიანი არ ხარ? ახალი ადამიანს მარხვა უნდა? როგორ გეკატრებოთ? მარხულობს თუ მარხულობს ადამიანი, უნდა იმარხულოს შიოლაშვილმა, მხოლოდ შიოლაშვილმა. ეს მწემსი როა სიტყვაზე ვიძახი და იმ მარხვის პროცესში ღმერთი რასაც მიაწვის მას ეგ უნდა გამოცხადოს ერს. ეს მარტივი მიზეზით აღარ მოხდება. რომ ღმერთი უკვე ბიბლიაში მოქცეული. მანამდე სანამ არ იწერებოდეს, მარხვის შედეგად უნდა ჯერ გაიწმინდო, გასუფთავდე, დაფიქრდე, რომ ვიგინ დარახარ და მოსე მარხვის შედეგად. მაშინ მოხდა ღმერთთან შეხვედრა. ისე არა, წინაპირობა ეს იყო, იმარხულე და მოვალ. ეს მოსეს უთხრა, მე რაც უთხრა მოსეს, წადი ახლა და ერთს მიხედეო. მიუტანე სამები, რაც ჩემგან გაიგე. თორე ისე, ის ხალხი კი არ მარხულობდა, იქ ელოდებოდა მოსეს საწყალი, რომ მარხულობდა. ესენი დაშფანდური გააჩავეს, ხო? მისი ძმა აარონმა უკვე ის გამოძერცა ოქროს ხბო და როკვა და თელი ამბები ატყდა. მოუფშვინა ერმა. და არის ბიბლიაში ადგილი, როცა ერი მთლიანად მარხულობს. ეგეთი რამეც არის. მაგრამ ის ღმერთი ითხოვს ამას. ესეთი იყო წესები. და მაგს ხონდა დადებითი მომენტი. ქრისტეს ჯვარზე გაყვის მერე ამას აღარაფერი მნიშვნელობა არ აქვს. თუ დაიცავთ, აუცილებლად იქნება ნეგატიური შედეგები ამას. რა სახეზია?
აი საყიდელია ხო თელი მუსულმანური სამყარო, საბერძნეთი, საქართველო, რუსეთი. ის საიცონის მარხულობა. რა შვაში არის ეგ? ამით კი სარგებლობს რელიგიური თაღლითები უნდა უწოდო იმ სახელმწიფო რელიგიას, რომელსაც დაარქვეს მართლმადიდებლობა რაღაცები და ჯიბე გაისქელეს. ჯიბე გასქელებული რელიგია არის ეს. არაფერს არ იკლებენ. და სამარხულო მაღაზიებიც თავკაცობენ ესენი და ბიზნესის იმაში შევიდნენ. ეს იყო კაცო, მოსე ბიზნესმენი იყო. მოსე სამარხულო ბუტკები ქონდა გახსნილი და სამარხულო საჭმელები იყო. ერთი საკვებით იყებებოდა ერი. ეს იყო მანანა. ერთადერთი საკვებით. და არა დიეტურით. ისაც არ უნდა შეგეგორებინა მარაგი. ყოველი დღე უნდა აგეღო იმდენი, რამდენსაც ჭამ. დანარჩენი არ უნდა აგეღო. იმიტომ რომ ყოველი დღე იქნებოდა ახალი. და ზოგი ადამიანი შეეშინდა და ვაიმე იქნება არ იყოს ურწმუნოების ბრალი იყო და ბევრს აიღებდნენ. აიღებდნენ ბევრს, მატლები უჩდებოდა. რა კარგი რაღაცა იცი რა წერია იქა გაუცხდებით რა და თუ ამას ჩვენ კარგად ვერ გავიაზრებთ ჩვენ ვიქნებით ზედაპირულ რელიგიურობაში რომელიც იჯება და თუ ზედაპირულ რელიგიურობაში ვიქნებით ეს შეურაცხყოფა არის ცოცხალი ღმერთისა და რა უნდა ჩავეცვიდეთ ამ დღეში საქართველოს ახლა ჩვენ ვერ გამოასწორებთ შეიძლება პიროვნების თვითონ გადარჩენა ამისათვის საჭიროა ღმერთის სიტყვა თუ არ მოდის ეკლესიიდან ოფიციალური შიოლაშვილიდან ხო გაქვს შენ ბიბლია ხოლოს მაგის მეშვეობით შეოლაშვილს არ ეცხადება რო ეცხადებოდეს არასწორი იქნება თქვენი კითხოთ ეგა ხო და იცით რატო აღარ ეცხადება დამთავრდა ეგ გამოცხადება დამთავრდა დაიწერა ეგა და ჩაიწერა და დასასრულა ეხლა მეორე თმოსვლას ველოდებით ქრისტიანები ეგ დევს ღმერთის სიტყვა ჩაწერილია 66 წიგნად დევს კანონიკურ 66 წიგნად დევს უკვე და ამის მერე ეხლა რატო უნდა გამოიცხადოს შეოლაშვილს ან რა უნდა უთხრას ხედავთ? ამიტომ რა ევალება შიოლაშვილს? ღმერთის სიტყვის შესწავლა ამ ბიბლიის მეშვეობით და აი მე რასაც მე ვლაპარაკობ, ეგ უნდა ლაპარაკობდეს. თუ ამას ეგ არაკეთებ, ეს არის ორგანიზატორი. და ეგ დაიჯება, ყველა ვარიანტი დაიჯება, იმიტომ რომ ეს მითითებული საჯულები რო გითხარით, სწორედ მაგ მდგომარეობაში ჩავარდებიან მე ეს ეგრეთ წოდებულის ისრაელები, ღმერთი რომ მიუძღვებოდ ამას, რა დღეში ჩაცვივდებიან უკვე რა. ეს ტრაგიკული სურათები ახსენილი მე-17 და თავი, მე-18, მე-19, მე-20 და 21. ბოლო 5 თავი არის ტრაგედია. ისრაელი არის ტრაგედია. და სად კითხულობ ჩვენ გვახსენდება ამერს უდაბნოში ღმერთი მოუძღოდა. ეგვიპტიდან გამოიყვანა. რაგო როგორ დაეცნენ. და გას დაცემის მიზეზი წერია მან და. და გადაიტანეთ ახლა საქართველოს მაგალითებზე, თელ პლანეტის მაგალითებზე, საიტკენ მიდის ეს ყველაფერი. ყალბი რელიგია, რო გაბატონდა ყალბი რელიგია ყველგან. და ქრისტიანობამ უკვე მოძველებულად ჩაითვალა. და მართლმადიდებლობა ეს კიდე ქართულში თუ ნაციონალური მათ იქცა. ეს ნაციონალური რელიგია. არა თუ ეს რელიგია, რომელიც სოფლიოს უნდა ეკადაგოს. მიუხედავად იმისა, რომ ქართული მართლმადიდებლები ძახსნ, ქართული მართლმადიდებელი გადარჩება მარტო. უცნაური ის არის, მაშინ რატომ სოფლიოს არ მოსდეთ ამას? მოვალეობა ეგ არ არის ღმერთიდან? პავლე რატო დარბუდა ზეითქვეით? როცა პავლეს ეცნო ის რომ ხოლმე მხოლოდ გადარჩენება არ იესო ქრისტე ის არიშურებს არაფერს სამჯერ მიემგზავრება სამისიონერო მოღვაწეობისას და ისე წარმართულ ქალაქებში როგორც არის კორინთო, რომი, ქადაგებს. აი დასწორი უყურს ხალხი. ეგ ღმერთის მითითებაა. და ქართულმა მართლმადიდებლებმა შეულაშვილმა ის რომ ქართული მართლმადიდებლობით არის მარტო ხსნა და ეს მსოფლიოში რატო არ დადის? და რატო არ ქადაგებს სხვადასხვა ტელევიზიებიდან? რატო არ ასწავლის ამერიკელებს? ამიხსენით რა. ქართული მართლმადიდებლის სხვას რატო არ ასწავლის? რატო წიგნებს არ ავრცელებს სოფლიოში? მისიონერები სოფლიოში რატო არ აყავს? რა? ეს რა ეგოისტური რელიგია არის? აკი ისრაელის ერი, იმიტომ იჯება, რომ სოფლიოს არ გააცნოს ქრისტიანობა. მაგიტომ იჯება. და ბოლოს ამას გამოსწორებას აქვს ადგილი, ბოლოში როცა დაიწყებენ ამას, ბოლოს მთელი ერი მართლაც იქადაგებს. მანამდე კი შეჭირება აქვს. ხედავთ ეს წინააღმდეგობებიც მართლმადიდებელი თავიდან ბოლომდე არის, რა ვიცი, ბოდვებში ნაციონალური რელიგია და ნაციონალური რელიგია შენ იმდენად შეცისხოცებული გავრო, სხვისთვის არ გემეტება ეგა. და არ გინდა რა სხვა, იმიტომ რომ ნაციონალური რელიგია ნიშნავს იმას, რომ თუ ამერიკელი არ გაქართველდა, იმას მართლმადიდებლობაში შენ არ მიიღებ. უნდა გაქართველდეს ის ენით და წეტრებით და ტრადიციით და ყველაფრით. ამიტომ მანდ არ არის ახლა რიგები არადგას უცხოელების არიქა მართლმადიდებლობად მოვინათლოთ. ეს ნაციონალური რელიგია არის. ნაციონალური რელიგია კიდე ეგოისტურია და არავის სხვას არ აგებინებ რომ გადარჩენილიყავ. ქრისტე კიდე არის სოფლიო. ქრისტიანობაა ყოვლისმომცველი.
და სულ ყველას უნდა გააგებინო ეს. ყველა კუთხე კუნძულში უნდა შეხვიდე. ყველა ერში შეხვიდე და ვისაც ნაციონალური რელიგიები აქვს, უნდა უთხრათ რომ გადააგდეს. ეს არის თავი ეს. აი რატო დაძებდნენ ქრისტიანებს პირველ საუკუნეში და თავად იუდაველები. იმიტომ იუდაიზმი ნაციონალური მასი მოჭდა. არა სხვას არა ჩვენ და როცა ქრისტემ თქვა რომ ეს გაუკვირდათ ფარისევლებს, ეს რას ახალი ის არის? როგორ წარმართებსაც, სამარიტელებსაც, იქაც უნდა ვიქადაგოთ, რომაელებსაც, მწერი იცკაცო, მწერი უნდა გადავაგდოთ რა, რას ქვია ქრისტე ვიქადაგოთ. ხედავთ, ამიტომ არ მიიღო იუდაველებმა ეს ღმერთის ეს გამგზავნილი არ მიიღო. და დარჩა ისევ ძველში. რაც მოუვიდა მერე იცით იქიდან, იცით იმავე წუთში ეკლესია დაინგრა და მიაქცეთ ყურადღება ერთ რამეს. სოლომონის ტაძარი დაინგრა. სოლომონის სახელს უკავშირდება, იმიტომ რომ ეგ სოლომონის ხელმძღვანელობით აშენდა, თორე ის ეგ ღმერთის ტაძარი იყო. როცა ეს ტაძარი პირველად დავითს უნდა და დაიწუნა, ღმერთმა უთხრა: "შენ არა, შენ ამას არ აშენებ, იმიტომ რომ სიცხალში ხარ გასროლი." და აი შვილი აკეთებს ამას. მანამდე მოსემ პირდაპირ ღმერთი იყო დავანებული ხალხში, კარავი და წესები და ყველაფერი, აი ჭურჭლები ხო, როგორი წესები იყო, სულ ყველაფერი აღწერილია დეტალურად ბიბლიაში. ძველ აღთქმაში გამოსვლიდან როიწყება ლევიტელები და რიცხვი. აი აქ არის ეგ ისტორია. ეს ყველაფერი კარავა, ეკლესიის სახატი, საპირველადი არის კარავი, რომლის პროექტი ღმერთს ეკუთვნის და სულ ყველაფერი გაკეთებულია ღმერთის მითითებით, სიტყვა სიტყვით. შემდეგ ამის ადგილზე განხორციელება არის მატერიალური შენობა, ეკლესია როდა ერქვა. ხო, ეკლესია დაძახებულს ნიშნავს. კარგი ბატონო, ესეც დარღვევა იყო. განამოიწონა ღმერთმა ის, რომ დავითმა დაიწყო რაღაც გარკვეულ ერთ ადგილზე შენობის აგება, ღმერთ სახლი უნდა უშენო. ე ღმერთმა უთხრა: "რას ლაპარაკო ღმერთი, სახლი რა თმიდა მე?" მაგრამ კარგი, ჩემი სიყვარულის დასტურისთვის კი ბატონო, მაგრამ შენ არა, სოლომონს და თაში. ერთი პირობით სანამ ქვეყანა ხალხი და თავად სოლომონი აღიარებს ცოცხალ ღმერთს, იმ ტაძარში სოლომონის ეპოქას რო უკავშირდება და სოლომონის სახელს, ხო? ღმერთის დიდება იყო. ღმერთის დიდება ნიშნავს იმას, რომ იქ არის, პრისუსტვით არის იქა და მადლი მოდის და საქმე კეთდება. როგორც კი დაიწყო ერმა უკანსლა, იმ შენობიდან სოლომონის ტაძარი რო ქვია, დიდება გავიდა. იმიტომ რომ იმ კარავში მოსეს რო კარავი აშენებინა, ღმერთის დიდება იყო იქ, აი კიდობანი სადაც იყო და აი ოქროს იმაზე, ქერუბიმებზე. და დიდება და წელიწადში ერთხელ ღვთისმსახურში რო შედიოდა, ღმერთი ელაპარაკებოდა ამაზე, ეგ გამოქონდა ხალხთან, რა თქვა. ისე მართლა როგორ გავიგოთ, ხო? ეხლა თუ ღმერთი არ დაელაპარაკა იმაზე, რა გარანტია არ მომატყუოს ამან, ხო, რა როგორ უნდა გავიგოთ ეს? ეს ყველაფერი გაუქმებული არის. და სოლომონის ტაძრიდან დიდება წავიდა რა, ეკლესიამ ესე იგი ფუნქცია შეწყვიტა. თუ ღმერთი აღარ გაგელაპარაკება, იმ შენობაში შესვლას რა აძრიეკ? შეყაყალდები ცოდვილი, გამოყაყალდები ცოდვილი. ამას რა მოყვა? სოლომონის ტაძრის დანგრევა. ამას რა მოყვა? მე რო დაბრუნდნენ ბაბილონის წყვებში გადასახლება და 70 წლის მერე უკან რო დაბრუნდეს ქოხი წამოჭიმეს. და იგონებდა ის ძველი ხალხი, ეს რა არისო? ამ დროს ღმერთი ეუბნება, თავარის კი არ არის რა შენობას დადგამ. თავარის არის იმ შენობაში, რომელსაც შენობა ღმერთი მე ვიქნები, ღმერთი იძახის. ეს აღწერილი არის ნეემია ეზრა ციგნებ. შემდეგ ესეც უკვე ინგრევა მეორედ და პირველ საუკუნეში უკვე ეკლესია, ესა შენობა უკავშირდება ჰეროდეს დიდს, ამ საზღარ პიროვნებას, ყველაზე საშინელ პიროვნებას, რომელიც არის იუდაველის მეფე და რომაელების ნაცვალი და სიქას აძლევს ხალხს. აი ამის სახელს უკავშირდება იმ ადგილზე, სადაც სოლომონის ტაძარი იყო, გააფართოვა მანაც უდიდესი არქიტექტურით, სადაც ქრისტეს მოუწია შესვლა და ხალხის გამორეკვა. ის 46 წელს შეშენდებოდა ის ტაძარი თავისი მეებით. ჰეროდეს უკავშირდება ეს. უცნაური ის არის, რომ ღმერთის დიდება თუ აღარ არის ტაძარში, შენ რა გადინდა იქ? ესე იგი ეშმაკებია იქ. ესე იგი 70 წელს ქრისტემ ეგეც თქვა, ესეც დაინგრევა და 70 წელს მიწასთან გასწორდა. ეხლა დასკვნა. რა სიმბოლური სურათები არის და რა ჭუისასწავლი ეს? შენობებში იესო ქრისტე არ არის მარტივი მიზეზით. ქრისტეს ჯვარზე გაკვრის მერე აღდგომის შემდეგ ყველა მოწმის სხეულში შედის ეგ. და სხეული არის ტაძარი. და როცა უკვე ჩვენ შენობას ვდგამთ, იმისთვის კი არა რომ იქ ღმერთი დაგველაპარაკება, იმიტომ რომ ჩვენ
სული წმინდით ვინც დადეს ქრისტიანები შევიდრეთ იქ და განვადიდოთ ღმერთი და ღმერთზე მოვისმინოთ ღმერთის სიტყვა რომელიც განწესებული ერთი კაცი დაალარქვით მას ხელმძღვანელი პასტორი ამას უსმენთ ჩვენ ეს მეტნაკლებად უფრო უახლოვდება ბიბლიას დასავლეთში რაც არის თუმცა რაღაც დარღვევებია და დიდი შენობები და ისინი აი ეს არის პირველადი როიცოდეთ პირველი საუკუნის ეკლესია ეგ არის ახლა გადახედეთ შუა საუკუნეების ტაძრები ქრისტეს რო უკავშირდება კათოლიკურ სივრცეში რა გრანდიოზული არის მაგრამ იქ ღმერთი არ არის გრანდიოზული პეტრეს ტაძარი ხო როგორი მამათმალობაა გაბატონებული კათოლიციზმში ღმერთი იქ არ არის დრო აი არ არის რა ღმერთი აღარ ლაპარაკობს მხოლოდ ერთი მეშვეობით ადამიანის შედის სულიწმინდის მეშვეობით თუ ამას შენ აღარ მიიღებ მაშინ ღმერთი არ არის შენთან შენობაში შეყაყალებას რა აზრი აქვს თუ შენში სულიწმინდის მეშვეობით ქრისტე აღარ არის და მიდიხარ ეკლესიაში რა ზიგად ღმერთი არ არის და დაგხვდება შიოლაშვილი თავისი სიზრულელეებით ან პაპი კიდე იქ აი რატომ არ იძურის ადგილიდან არაფერი ძალიან ნათელია მე მგონი ეს ხომ ამიტომ ქრისტიანობა არ არის ის რაც დღეს მსოფლიოში ხედავთ თქვენ კათოლიციზმის პროტესტანტული მოდერნისტული დენომინაციების სახით და მართმედებს ქრისტიანობა არის პირადად პიროვნების შეხვედრა იესო ქრისტესთან და ამას თქვენ ვერ შეხვდებით ქუჩაში გზაზე როგორც დამასკოს გზაზე სხვათაშორის პავლე კორინთოში რო იმოგზაურა ეს არის 57 წელი ჩვენი წელთ აღრიცხვით ამას განეკუთვნება ეს წერილი პირველი კორინთო მაშინ იყო ეგა წელწად ნახევარი დაყო მან მაქალაქში ეგ არის 10-დან 20 კილომეტრზე არის მოშორებული და ასე ყოველ ერთ-ერთი სტრატეგიული და საინტერესო ადგილი იყო ეგა 156 წელს ეგ მიწასთან გაასწორა რომელებმა და 100 წლის მერე ერთ-ერთმა იმპერატორმა 56 წელს აღადგინა ეგ ქალაქი სავაჭრო იმის გამო ხო აი პავლემ მან იმოგზაურა წარმართულ გარემოში საშინელი წარმართული გარემო იყო იქ იყო საოცრად დიდი ტაძარი აფროდიტას სახელს უკავშირდებოდა იგივე ვენერა რომაელების და უამრავი ქურუმები პროსტიტუციას ეწეოდნენ რელიგიური მოტივებით რომ ეს რო ნახა პავლემ გადაირია და სწორედ აი ამ გაღწნილ ქალაქში იწყებს ახალ აი ამბავს ქრისტეს რო უკავშირდება და მანამდე პავლე როგორ ფიქრობთ თქვენ ქრისტე 33 წელი არის ჩვენ წელს აღრიცხვეს რო ჯვარზე გააკრეს პავლე იყო ახალგაზრდა კაცი მე იგი შორიდან იცნობდა იესო ქრისტეს. მიწიერ იესო ქრისტეს ეგ იცნობდა და არიღებდა ღმერთთან და კორინთელების წერილში ეგ იხსენებს ასე: ქრისტე იესო, იესო ქრისტეს კი არა. ქრისტე იესო. ქრისტე ტიტული არის, ესა მირონცხებული, იესო მიწიერი სახელი მხსნელი. შემთხვევით არ არის ეგა? იმიტომ რომ მას ცხოვრებაში შეხვდებოდა ალბათ არ მიიღო ეგ როგორც ღმერთი. სამაგიეროდ, როცა უკვე აღმდგარი, განდიდებული იესო შეხვდა დამასკოს გზაზე. ამას უშუალოდ შეხვდა და ჩაიწერა ყველაფერი ეს ემობურმდა ეს და ბუნებრივია როცა ეს წიგნი დამთავრდა ბოლო წიგნი აპოკალიფსით საქმეები დამთავრებულია გამოცხადებას რო უკავშირდება ღმერთი რო უკავშირდება ადამიანებს ეს მოაქციონ და ჩვენ ახლა მხოლოდ და მხოლოდ ბიბლიის ენით ცოცხალი ღმერთის სიტყვით მოცემული რაც არის აი ჩვენ მარტო ახლა ხვდებით ადამიანი ქრისტეს ამ წიგნის მეშვეობით მეორე სხვა გზა არ არსებობს. თუ გინდათ ქრისტეს შეხვედრა ქრისტესთან, ვერც დამასკოში წახვალთ, არ შეხვდებათ. ვერც ქუჩაში ვერ შეხვდებათ. ერთადერთი წყარო არის ბიბლია. აი მანდედან შეხვდება და თუ თქვენ მიიღებთ მას და არ დაგმოთ როგორც პავლემ ხორცელიეს ალბათ არ გაიკარა, პირიქით დაძლევდა ქრისტიანებს და განდიდებული იესო შეხვდა მას. თქვენც ახლა ბიბლიიდან უკვე განდიდებული იესო საცხდებით. ყველას მოიცავს ის. და უფრო მეტია კიდე მან ჩაწერილი მეორეთ მოსვლა ახალიცა და ახალი დედამიწა. რაც პავლეს დროს შეიძლება ეგ უკვე აღარ იყო. იმიტომ რომ პირველი საუკუნის ბოლოში იწერება ეს იოანე ყველაზე ადრე გვიან გარდაიცვალა ასწლამდე იცოცხლა. პავლეს კი თავი მოხკვეთეს რომში. სადღაც 60-იან წლებში, 70-იან, იმასაც არ მოესწრო მე მგონი. შემდეგ იესო ქრისტეს ქმედებანი გაიხსენეთ. იგი ტაძრიდან ხალხი გამოყარა. სავაჭროს დაწესებულებად იქცა. თორემ ტაძარს აღარ ჰქონდა ის დანიშნულება. იესო გარეთ არის. გარეთ ლაპარაკობს უდაბნოში. იქ თუ შედის იქაც ეუბნება ხალხს, მაგრამ ისინი მაინც იცერის თავებს მოდის და ისინი ქრჩებიან. ღმერთი რო შემოვა ტაძარში და გავა, შენ უნდა დარჩე ტაძარში, თუ უნდა გაყო ღმერთს. ის ხალხი მოთეებივით დარჩნენ, ის კათედრიდან ჩამოვიდა და გავიდა და უდაბნოში სადაც მიდიოდა იესოს დაძლევდა უყოვარნი და გლახაკნი. ისინი კი
ეკლესიაში დარჩნენ. დღესაც იგივე ვარიანტი არ არის. მართლმადებელი მიმაგდრომარეობაში არ არის. და ეს ახლა უკვე არის პოლიტიკური ორგანიზაცია, მაგიტომ ვიძახებდა. თუ სულის აღორძინება არ ხდება, ერში არ არის არაფერი წინსვლა. ესე იგი შენ ეს რელიგიური ესე იყო კორინთოში ქურუმები, ესე იყო ეგვიპტეში ქურუმები, რელიგიური მსახური. აა რელიგია ახლა მართლმადებლის მოგონილი ხო არ არის. რელიგიური ყო ყველა. როცა ცოცხალხმეს დაშორდა ისრაელისერი, რელიგიური გახდა ისეც. ყველა რაღაცეები გამოძერწეს, გააკეთეს რაღაცეები, ქანდაკებები და იმას დაუწყეს საყვანისმა თან ლევიტელის ტომიდან ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც აღწერილია მე-17 თავიდან რო იწყება, რო გითხარით, მსაჯულების წიგნი, წიგნი მსაჯულთა. და ჩვენ ვერ გავიგებთ დაცემა, როდისეცემა ერი და როდის ფეხზე დგება. თუ კარგად არ ვიცით ღმერთის სიტყვა. აი გითხარით, ღმერთს თქვენ ვერ შეხვდებით ვერსად. ხოლო შეხვდებით თქვენ ინტიმური ამბავი არის. შეხვდებით მხოლოდ მხოლოდ ბიბლიიდან, ეს არის ერთადერთი გზა. და აი აქ შეხვედრის პროცესში ან მიიღებთ, ან დაშორდებით. შეხვდებით აუცილებლად, დავიდან რო დაიწყებთ, უკვე განსხეულებული შეხვდებით ახალ აღთქმაში. და კითხოს თქვენს დაგისვამთ ეგ. ვინ ვარ მე? იქ სვამს კითხოს. წარმოიდგინე ესე. აი როგორ გონია, ვინ ვარ მე? ეგ გეტყვის შენ და შენ უნდა უპასუხო. ან ღმერთი ხარ და უთხარ ხო შენ ხარ როგორც პეტრემ ძე ღვთისა, ღმერთი ხარ? ან კიდე უთხრა არა. როგორც კი ეტყვი რომ ძე ღვთისა, ის გეტყვის ეს მამამ გამოგიცხადა და უკვე შენ ხარ მისი შვილი. ხარ ქრისტიანი. და ყველაფერს მისას უკვე შენ იღებ. და ხდება თქვენში სასწაული. სულიწმინდა როგორც დააპირდა, წავიდა, სანამ ქრისტე იყო სულიწმინდა აქტიურობდა აქა-იქ ინდივიდუალურად, მაგრამ როგორც კი იესო ქრისტე წავიდა და უთხრა მაგას, ნუგეშინიათ, ნუგეშის მცემელი, პარაკლისის, იგი პარაკლიტოსი, გამოგიგზავნით. და მართლაც საქმე მოციქულთა აღწერს ამას, როგორ მოეფინა სულიწმინდა ხალხთა ყველა, როგორ ამდენი ამდენ არადიდებული დრო იყო ეგა, მადლი და მშვიდობა მოეფინა ყველას. ხო, ხარისი, ბერძულად ხარისია მადლი. აი ეს იმედი და წმენა თუ არა გაქვთ. აი ამას რა მნიშვნელობა აქვს ახლა 50 დღეში იმშილებს რომელიღაცა ბოთე თუ არა და თან გაღიზიანებული გიჟი კაცი ვიდა თან ჩუმად შეჭამს თან დაარღვებს ბოლომდე მაინც ვერაფერს ვერ შეასრულებს დამიჭერეთ იცით რა ეკლესია მეგრო არ გააღიზინოს მრევლი შეუქნა პიროვები მარხვული საჭმელები ფასიანც რა დიეტური მეებში იყო მოსე იქა რას ბოძავ ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გააუქმოთ და სამედიცინო თუ ასაზრდი დიეტა დატოვეთ რაც გავნებთ ის არ შეჭამოთ მაგრამ ეს თქვენი სულის თქვენი შიმშილობა და მაწყრობა არაფერ შეაწადგებ. კიდე ჭამეთ, ვერც ღმერთს მიუახლოვდებით, კიდე აჭამოთ. ვერც ამით დაუახლოვდეთ ღმერთს. გვეუბნება პავლე თავის კორინთელებში. წერილი კორინთოლთა მიმართ. რომელიც მაგრიტუალებში იჭდა. პავლე სწორედ მიმართავს თავის ხალხს. იმ მაგრიტუალებში იჭდნენ და უფრო კარგად ასრულებდნენ კიდე. იმიტომ რომ ატრჯეროდა და ქართული სამ რამე ჯერა. გაგებაში არ არიან. შიოლაშვილი გამოვა, არასოდეს არ ლაპარაკობს. გამოვა ეგა და ორ აბზაციან სიცურელეს ჰუმანიტარულს აიგითხავს და დაარქმევენ გადაგებას. და მოსე რო გამოდიოდა, სუ ღმერთმათ მითხრა ეს და იტყოდა რა. და აიყვირებდა ხალხი და გიჯერებთ. ხო, შევიდოდა რომელიმე სამუელი და ღმერთმა ეს განიცხადა. პავლე იძახის ღმერთმის სასარგებლოები და არაჩემსას. ხედავ, ამ ხალხს 100%-ით ვიცით რომ ეცხადებოდა. მაგრამ შიოლაშვილს ვინ ეცხადება? არავინ და არ ამარტო შიოლაშვილს. ამიტომ ერთადერთი წყარო ბიბლია არის და ამასთან რო კაცი არ არის, კარგად იქიდან თქვენ ჩვენ გაათველეს ეს ასწავლოს. როგორც საერო კაცებს, ისე პოლიტიკოსებს. ქვეყანას პრობლემები ექნებოდა. არ არის ახეზე პრობლემები 20 წელიწადია. მეტი პრობლემა თქვენ დაлуჩილო მართლა. ქვეყნის ხოლა ხო არ იქნება ციდან. ეგეც მოვა ბიბლიის თანახმად. ჭკუ არეული არის ხალხი, კაცო. ლოთობა, მიცვალებულებთან კოტრიალი, 35000 დოლარიანი საფლავების კეთება, ეს ქრისტემ გასავლათ? და შიოლაშვილი ამაზე ხმას რატო არიღებს რომ ამ ფულის ყრა ამ 35000 დოლარის საფლავში ფულის ყრას შეერი ხალხისთვის და ღრისტე მეგათქვა და არა საფლავები აშენეთ 35000 დოლარათო ხო აი რა იმაში ვზივართ ჩვენ მათ შემოგარგებო მე მგონი თქვენ ეს კარგად ხედავთ უბრალოდ ვერალაგებთ ისე რომ ეს გადაიჭერას კარგად თქვენ გონებაში მარტივი მიზეზით არიცნობთ ამ ბიბლია ცოტა შეჭერება არის რაღაცა გასაკულა საჭირო ცოტა გაკაფვა არის საჭირო და განსაკუთრებით უნდა შევიარაღდეთ ნამგლით იმ გაგებით რომ ბიბლია გავმარგლოთ საკუთარი ცნობიერება უნდა გავმარგლოთ ძალიან ბევრი ცნობიერება ჩვენში ბევრი სარეველა ბარახი არის ამოსული ეს მიხდით სიმბოლო იმდენი ცოდნა გაქვთ თქვენ რომ ის ახელგიშლით თქვენ ბიბლიის სწორ აღქმაში ამიტომ შევიარაღდეთ ჩვენ
ნამგლით რომ მოვცელოთ ეს ყალბი ცოდნები თავში გაბატონებული და მე ნახავ თქვენ იქ როგორ შეხვალთ. უკვე ყველაფერი დაიღება რა. ძალიან ადვილად და გაიხარეთ სიხარული შემოვა. საერთოდ გახსოვდეთ ناقოფით გაიგეთ თქვენ ხართ თუ არა ქრისტიანი. ناقოფი როგორ იქნება ცი? მართლაც გამოიჭერთ თქვენ თავს რომ არა ხართ არაფერზე დაბუღმელი, გიხარიათ შიგნით, თავისუფალი ხართ. რაღაც აი სხვანაირი სიხარული გაქვთ. ეს სიხარული არ არის გამოწეული მატერიით, რაღაცა მაჩუქეც რა. რაღაცა სიხარულია რა, რომ მიწოდი იმას რომ შენ ახალი ადამიანი ხარ რა, გადარჩი. და უკვე აღარ გჭირდება ისე ინსტრუქციების შესრულება. თავად სული წმინდა აღარ გაგკარებს იმ სიბინძურეებს, რაც ირგვლივ არის. და ხარ გამოყოფილი წმინდანი. ღმერთისთვის გამოყოფილი როგორც აღწერილია ის ჭურჭლები, ღმერთისთვის წმინდა რო იყო, გამოყოფილი ცალკე იყო ის ჭურჭლები. ასევე ჭურჭელი ვარ ჩვენ ღმერთისთვის გამოყოფილი და არ უნდა ჩავასხოთ არაფერი სიბინძურე, იმიტომ რომ ეს ქრისტეს ღმერთს ეკუთვნის, მან გაწირა თავი ამისთვის. და განდიდებული ჩვენ ვენ ვიქნებით ისევე როგორც იესო განდიდა, განდიდებული სხეულით რო აღდგა. ამასველოდებით რწმენით ჩვენ და აი მარხვაც ახლა არაფერი საერთო არ აქვს კიდე ვიმეორებ თქვენ სულის ხსნასთან. გუგულს უნდა იმარხივლე, მაგრამ ისიც გააკეთეთ რა, დაკვირვებებ. რა პლუს და მინუს მოგცემთ. მე გეუბნებით რომ 2000 წლის მერე ქრისტეს მერე ვერ დავასახელებ კაც რომ მარხვას რამე დადებით იმოიტანოს. თუ შენ კიდე ხა დიეტაიც, მაგრამ გადარჩენილი ხარ და რატომ არ ხულობ? მადლობა უთხარი იმას და ლოცვა და თანარჩენი ახლა აჭამო ღორივით კაცო, ისე რა თქმა უნდა სული წმინდა რო გაბატონდება შენში. ის გეტყვის რა შეჭამო და რა არ შეჭამო. იმიტომ რომ ბევრი საჭმელი მავნებელია ჩვენი სხეულისათვის. ჩვენი ორგანოები ისეთია რომ ბევრ საჭმელს ვერ უძლებს. ნახეთ, მთელი ერი თითქოს მარყულობს და აი ეგეთი ღიპები საქართველოში როა მე ამდენი ღიპიანი არ მცად არ მინახია. თუ ღიპი და მუცლი და ლოყებით არის ხალხი. რაჯანდაბა ეს ხო? ამიტომ გავაჯამოთ, იწოდებოდეთ რა ქრისტიანად, მაშინ უკვე მარხვა ეს უკვე მკრეხელობა არის. იმ გაგებით რომ მარხვას აქვს დოქტრინალური და მეტაფიზიკური მნიშვნელობა. არა, ფიზიოლოგიური მნიშვნელობა აქვს. ცუდი საჭმელისგან თავი შეიკავე. ამ პერიოდში მაინც და დაიხმაროს, თქვათ, ძალიან ბევრი ცუდი საჭმელი არის სამყაროში და ორგანოები ზოგი წყობრიდან გამოდის და ძნელად ამუშავებს კუჭი, ნაღვლის ბუშტი. ვიცი და ძალიან ბევრი ნაღვლის ბუშტი გამოსული აქვს წყობილებიდან საქართველოში, ხო? ეგ საჭმლის ბრალია. ღვიძლიც საჭმლის და სასმლის ბრალია. გაუთავებელი შაქრიანი ღვინოს მათელი ცხოვრება, ღვიძლი ახლა როგორ იქნება მწყობში, ხო? არ არის სწორი ალკოგოლის ჭარბად მიღება, მედიკამენტების, წამლების ჭარბად მიღება, ნარკოტიკების. სპობს აი ორგანოებს, რომლებიც აგრეთვე სასიცოცხლო არის. ფუნქციას თუ დაკარგავს და შეანელებს ორგანო, მეორე ორგანო იღებს დატვირთვას და პრობლემები თავზე საყარია უკვე. ამიტომ სამედიცინო თვალსაზრისითაც მარხვა აღარ არის სწორი. თან გაჭირებულ ქვეყანაში მარხვა აბსოლუტურად მიუღებელია. მარხვა გამართულ ეკონომიკურ სურსათით გაწყობილ ქვეყანაში კიდე გასაგები არის, არჩევა ბევრი. გაჭირებულია ქვეყანა. ისედაც მარხულობს ხალხი და შიმშილით მოკდა ბავშვი. შიმშილმა მოკლა ის. სადკი არ აღამახლა იმ წუთში აი მარხულობით კი მოსე კიდე 40 დღე არაფერი არ მოცვლი არც იესოს ბავშვმა კიდე შიმშილობეს ვერ გაუძლო და მოკვდა და მაგ ქვეყანაში რა მარხვა ის მარხვა გაატაკებული არის ქვეყანა უმშევარია ხალხი არ არის საკმარისი ყובה არ აქვს ძალიან ბევრ ახალგაზრდას იმიტომ რომ 50 წლის მერე ადამიანი არ არის პრობლემა რა შეჭამდა როგორ შეჭამდა რამდენ შეჭამ მაგრამ სანამ მოზარდი ყალიბდება 35 წლამდე და 30, 28, 25 წელი საკვები უჭირდება ნორმალური ყובה და არაფერი არ დააკლდეს. ეგ მაგ როგორ სიტყვა, ანუ არ ყოფნის ახალგაზრდებს საჭმელი. აი ეგ ახლა კიდე მარხვა და საწყალი ახალგაზრდაც რომ მაგას არის მიბანებული და რამდენი აი ყბაყბაში განწობილი 20 წლის ბიჭი თვითონ აი ბერათ არის აღმდგარი და მარხულობს და დავს რას იკლავ. იესო ქრისტეს არ უთხია რომ თავი მოიკალითო. იესო ქრისტე თქვა მე მოვიკალი თქვენი გულისთვის თავი და მე კიდე მიმიღეთ და გადარჩი და გაიხარეთ კაცო. თან კიდე აღდგომას წე რატო უნდა უსწროდეს? მარხვა ეს ჩემთვის არის აი კატასტროფა, იმიტომ რომ აღდგომა არის არაბიული ფენომენი და არა რაღაცა წელიწადში ერთხელ რაღაცა აღსანიშნავი დღე. ერთხელ კი არ აღდგა რა ქრისტე და წელიწადში ერთხელ. ის აღდგა და აღდგარი ეხლაც. ყოველ დღე არის ის აღდგარი. მანდა მაინც მარტში კი არა 31-ში და რომელიღაც აპრილში თუ რომელიღაც თვეში კიდე. ეს არის დაწესებული ორგანიზაციის მიერ რო საბჭოები რო არის აქაც, მანდაც და სამსახური და ბიზნესად რო აქციეს და კაი შემოსავლიანი
სამსახური არის რელიგიაც უკვე აი კათოლიციზმში მართლმადიდებლობაში და მაგარი ჩინები არის და მაგარი პატევი არის და მაგარი თანამდებობები არის და კომფორტაბელური ცხოვრება ისეთი რომ არ ღირსებია სოლომონ მეფესაც ისეთი კომფორტი როგორც აქვს პაპსა და როგორც აქვს შიოლაშვილს ეგ თვით სოლომონსაც არ ღირსებია ეგ არის სიცხული ხალხო მაშინ როდესაც იესო ნავში ეძინა და ძილით კი დაუფრთხეს მოწაფეებმა რა დროს ძილი აგერ ქარი ამომარდაო და წმინდაც არ ქონდა თემიცი რომ იესო სადაც ძინას იქ ქარის როგორ უნდა გიშინოდეს და ამ ღმერთკაც ძილიც კი არ ცალის ხო რასოთა გაღწერილია სახარებაში